ყოფა ბედნიერებად კარგი განწყობა. სამწუხაროდ ისეთი გადატვირთული დავდივარ, ვერ დასაბანად ვიდივარ, ეს ამერია ყველაფერი, მაგრამ ეს თამხლები პროცესია ტალერე ცხოვრებისთვის და აი ნაგეწერიც კი ვერ გავიფასე ისეთი მივიყავი. ახლა იმყოფები ნევადის შტატში და აი სულ ბალახისუნი არა რო იყვია. ახლა ეს ჯარგველი გადავიარეთ, მაგრამ სულ ბალახი ეს იგი აი მოვლილი ბალახის ველები გავიარე, მაგრამ ახლა ცოტა მე ეს მოვლილი ველებია. და ისე ჩვენება მინდა თუ აი ბალახის ბიზნესი რა მაგრა განვითარებული. იმდე ბალახს კრიფავენ, რომ გებას ნახულობენ. ძალიან დიახერს. ჩვენ ასეთი ვიდეო ადრეც აქვს გადაღებული ორეგონში რო ვიყავით. გამოვედი ცოტა მოულელ ადგილებში, მაგრამ აი ეგეთი შოსო გადახედო, სულ მთელი ბალახის ველებია და იმას მერე კრიფავენ, ტუკებად აკეთებენ და ძროხების ეს არის რა, საკვებია რა ასე. ეხლა საინტერესო ის არის, რომ გონი იმ გზაზე მივდივარ, სადაც აი ეს ბუნკერებია. კარგად არ მახსოვს მე შანსი ვიყავა, რომელი გზებია კი არ მახსოვს, მაგრამ ერთადერთია თუ მე მარცხენ ლასვეგასისკენ გადაუხედ, აიქ არის ძალიან ბევრი ისეთი ცხელი ადგილები და სამხედრო ნაწილები. გარდა სამხედრო ნაწილებისა, იქ არის ბუნკერები, ატომური ბომბი რო აფეთქდეს, ტიპები ყიდულობენ ბუნკერებს, მილიონი მდიდარი ხალხი აი მოწყობილია ქვემოთ ცაში სარქლების სახე და ძალიან ბევრია და იმდა დოკუმენტურ პრინციპს უყურე. ერთი ტიპი იყო, რომელიც აი ბიზნეს აკეთებდა, ძალიან მაგრა იყიდებაო. იმიტომ რომ ეშინია, ჩიშია, რომ რაღაცა მოხდება რუსეთისთვის, ან რაღაცა და გამზადებული აქვს ეს სამხედრო კვერა ეს ნეიტრონი და ვირთული იარაღი საწინააღმდეგო დამცავი შენობები. ახლა მე ბევრს არ ვილაპარაკებ, თქვენ ახლა შეხედეთ რაღაც თქვენი ფიქრებით გეკრიბოთ. აი ეს ადგილებში რომ მიდიხარ და სიცხე, ხოთო შე სიცხე არ არის ისეთი რაღაც, რომ 34 გრადუსია, ეს საკმაოდ 51 და 52 გრადუსი შემდეგ ცოტა უფრო შედარებით ადვილია. ეკაში და გეოგრაფიაში გვასწავლეთ ახლა, ხო, ერთი კლიმატური ზონიდან რო გადადიხარ მეორეში. ახლა იგი ბალახები კი იყო, მაგრამ მე შემცდა და მოკლედ უჩქოვანი იყოს. ხო, ერთში ცოტა გადაევედით უფრო როგორ დავდივართ. ქრიშიანი უდაბნო. ამიტომ გეოგრაფიის გაკვეთილი იყო რა. ხათო შეიძლება ჩვენ წარმოგვიდგენი ახალი უდაბნო, ხო, აი სახარა და ისო ქვიშა რო ქვიშის უდაბნოები რო არის, ხო, აქ არ ვინავა ეს. აი დიდი აი ესეთი გამომშრალი ძიცა. აკაც რაღაც მიზეზია, რატო აქ გამომშრალი ერთმაიცის? მაცხნევლად გამომშალი რაღაც ყოა კრისტალები ან ქანებია სხვადასხვა და დამთავრდა ეს ქანები და ისევ გადავედი ბუჩქოვან საფარზე. აი ბუჩქოვანი საფარი, მე ისე ქვიშიანი საფარი, ესე ბუჩქოვანი. არ ვიცი ხა თქვენ გახსოვთ თუ არა ბოტანიკაში და გეოგრაფიაში ეს რა იწვევდა. მე აღარ რაღაც ვერ ვიხსენებ, მაგრამ და ისეთი ინტერესით უსმენით ხოლმე ასეთ სარტყელების ცვალებადობას. მოშტა რამხელა სივცე. ეს უკაცრი გადასავლელი. უკანაც არავინ არ არის. Вот, рари, сита, ха.
ძრავის ხმა არის, თორე ზოგჯერ დაფიქრე, აი იმ ხელავ ქალაქების შემდეგ მე ხახრავლობა და დაფიქრო, ამოიყვანა ეს ხალხი ახლა, რა უნდა, ბაზო, ვაიმე, ვაიმე და სულ იმას იძახი, რომ იქნებ სადე სიცარიელეში მოვიდე და ვიყო მარტო. მაგრამ უკვე უცბად გამოდიხარ ამ სიმარტოვეში და ახლა მე ამ ჩემ ძნობებს ვიძახი, სიგზნებს, რაც აქ ახლა დარგინა გაიაზრებ, სიცე კაციშვილი არა ჩანს არაფერი. შორს რაღაც მანქანა ჩანს, მაგრამ ის რაღაც ძალიან შორს არის. ეს მანქანაც გაიბნის და დარჩები სამყაროსთან მარტო. გაიხედავ, გამოიხედა და ფიქრო, ვა, მარტო ვარ. და გახსენდება იმ ქალაქში რომ ფიქრობდი ახო სადმე წავიდე და დავისვენო ახ ხარხნარობისაგან. ა მოხედე ახლა ხარ მარტო, მაგრამ რა? რა და იწება დისკომფორტი იმების სიმარტოვეზე, ობლობაზე და ასე შემდეგ. ახლა კი ფიქრობ ახლა ძრავის მაისმის, მაგრამ აი რო არის მოდეს ახლა რო გავჩენდე ხო სიწმარია როგორი? ცა დედამიწა ზა და შენ დაფიქრე. რაღაც არა არ მოხდოს რა. სიმართლე, კარგი ძალ ყოფილა. ამოიდენა ხელა სიჩეში მარტო ხარ რა. ეხლა დღიარი და კიდე განათებულია, მაგრამ აი უღე შებიდებისკენ რომ მიდიხარ. აი ზე რო ეშვება და უკვე ნაცის ფრად რო არის. ეს შეგზნება სიმართლის უფრო კაფრი და უფრო მძაფრია. ისმენია და აი ცნობილი ადამიანის ინტერვიუები რო არის ხოლმე და უმეტესი ამბობენ მე ვარ მარტოსული. მე მინდა ახლა ვკითხო, აი ეს მარტოსული ადამიანი ვიყვანო და დასვა. როგორ იცნობს თავს, ბედნიერად იცნობს თავს? ისე თავითავად იძახე რომ მარტო რო ვარ, უფრო მობილიზებული ვარ და უფრო ორიენტირებული, მაგრამ რა ვიცი ახლა მარტო კაცი. მე როგორ ფიქრობ მეგობრო? აი რომ მოგიყვანო და მარტო დაცო. აუცილებლად ისევ შეგზნება. დედამიწა, ცა. და მე ისევ უფრო ფილოსოფიურ ფიქრებს, მერთი, მარადისობა, სიყვარული, ერთო და ასე შემდეგ. ამდენი მარტოსული ადამიანია ხო ზოგჯერ რო იძახე, აი მეგობარმა მიღალა და ნათესავმა მიღალა და მეუღლე მიმან ამან იმან არაფრის ჯერო აღარჯერა არავის ადამიანს ვარჯერა არავის და მარტო თავისი რო ჯერა. აი თავისი რო ჯერა და მარტო რო არის, აი მან და რაღაც მიუახლოვდება ეს მარტოსულობის ხო? ეხა მარტოსულობა რატო ალბათ ის ადამიანი მარტოსულად რო არის, უფრო კომფორტშია, იმიტომ რომ სხვა ურთიერთო ადამიანთან ურთიერთობის დროს უნდა გაითვალისწინო ხასიათი, ბუნება, ემონება და მარტო რო ხარ არავისთან არ გინდა, არავისთან არაკაც პასუხისგებლობის ცნობა და ხარ შენთვის, ალბათ ეს კომფორტია. მარტოსული ადამიანი. რა ვიცი ეს. ახაჩანა მარტოსული ადამიანი. მე არ შეგაცუხებ ნათესავი არ შეგე ხება არავისთან პასუხისგებლობა არ აქვს. ნუ ალბათ საჭმელი მოშივდება ახლა თავისთავა და მე საჭმელი რომ მოშივდება და უნდა აკოპილოს თავისი თქვა სიმშილი ცნობა. აი მაგოთა მარტო სულობა ნამდვილად არ უშვებს რა. სულობაზე კი ლაპარაკობ, მაგრამ მე პირადად ახლა მარტო სული არ ვარყოფილი, რომ ყოველთვის ვიღაცა ქვეზე იდგა, ყოველთვის ამაცის გარშემოტრიალები. ალბათ მე მაგ შეგზნებას ვერ გავიგებ და ალბათ იმითომაც ამიწე საუბარი მარტოსულობაზე. ასე რომ მიდიხარ მარტო რაზე არის ფიქრობ, ყველაფერზე ფიქრობ. მე შეგზნებას ალბათ იგზნობ, აი ხა ადამიანის ხელი მაინც აი ხო ასფალტია დაგებული, ეგერ ღობეებია ჩაჭობილი, ესე კი რაღაცა ადამიანის სულიტრია ალბათ. აი ეს ყველაფერი რო არის ეს ტექნიკა და აი ესე გაუშვა ხო? ეხლა და
ახლა ალბათ ვერც ვიგრძნობ, იმიტომ რომ მაგე ძრავა. ჯო მუშაობდა ჩვენ კოლექტივთან ერთად, მაგრამ ალბათ მარტო უნდა წახვიდე აი ბოგეებისა და იმის გარეშე. ფეცამარებში და ორიელებში უნდა იყო. ასე და მაშინ მარტო სურის ვეღარ იქნები, აი იმიტომ რომ ორიელი და ფეცამავალი მარტო არ დაქოვებს. არა მეგობრებო. ნაფიქრები მომდის არა, მაგრამ რა სიზაბა. ანდა მე რო ლაპარაკობ ეხლა როგორ იქნება მარტო სული, შესაძაც აკეთ თქვენ გელაპარაკებით და ალბათ თქვენ თამა გურთიეთო, ამიტომ გამორიცხულია მე თულად ლაპარაკობ ამ მარტო სულებას. უბრალოდ გაკვირეთ, გაკვირეთო. საერთოდ ხო გავრცელებული ასეთი აზრი, რომ მარტო სული ადამიანები ყველაზე მეტად თავს იკმავენო. ხო მე ჩემი ახსნამ აქ ალბათ, იმიტომ რომ თვითონ იმიტომ იკეთება თავის თავში, რომ დაწყმადის იმ მდინარე წესებისაგან რაც გარშემო რომელიც აწუხებს ან რაღაც დისკომფორტს უქმნის და თვითონ უნდა გადაწყვიტო შინაგან და აი როგორ გწვიტავ შინაგან პრობლემებს, რომ მე მიდის უკვე მიდერგილება თვითგრძნობისა. ნუ ვწდები, მაგრამ ნუ ჩემი სუბიექტური აზრია. ეე ლაპარაკობ ამ ხორიელობა. რა ვიცი, შეიძლება გიფიქრიათ მეგობრებო თვითგრძნობაზე. პირადად არასდროს არ მიფიქრია, იმიტომ რომ რა ვიცი, მარტო ახლა პრობლემების მეტი რამ ხონია, მაგრამ გასულიყავ და თავი მომეკლა. ეს პური ფენომენი მაინც არის ხო? რელიგიურად რა თქმა უნდა თვითონ თავის მოკლადე და ძიცოდვა კომპატიბელი ცოდვა, მაგრამ უკვე რა გამახსენდა რა. ეხა მე რო ვიცი ხომ მე ტყეში გავარდა და დასვენებო 2-3 დღე. ეს გათიშვას ვეძახი, მაგრამ იქ მარტო სულობა არ არის ეს პროცესი. გასვა რესტარტს ვეძახი თავს, რომ გავითიშვა ისე რომ შემშინებოდეს და მარტო აი მე პირადად არ მქონია ასეთი შეხება, რა ვიცი, ყველას თავისი ცხოვრება აქვს და თავისი გზა. ალბათ ეს ახლა რომ დავიწყე ამ მარტო სულობაზე საუბარი, ალბათ მაგის შეება და რა ვიცი, არა ვარ კომპეტენტური და ავტომატურად არც უნდა ლაპარაკო. ასე შევხედოთ, აი ეგეთ პარუარი ონი მანდ არის სამხედრო ნაწილები, აი ბუნკერები და არ ვიცი შეიძლება მარცხნივ გადაუხვი და შეიძლება მარჯვნივ თუ მარცხნივ უკვე ლას-ვეგასისკენ მიდიხარ და მარჯვნივ კალიფორნიისკენ. ნახოთ. მაგრამ აი ესე მოდივართ. მარტო მოდივართ. რაცაც ეს ბალახის ბიზნესი გაუკეთებია. ვარჩან სახლი სად არის სახლი? მოდის მანქანა. შენ უდაბნო და ნახე ამ შვენიერი გზა არის. ო, ეს სამხედრო ნაწილების კემეთ ეს გზა ბუნებრივია, მაგრამ ეხლა მე რამიდა იცით მეგობრებო, გახსოვთ ადრე მე ზოგადად მიგდებულში ქალაქში ვიყავით მაშინ, მაგრამ რამდენიმე ადამიანი ცხოვრობდა. ოქროს სიმბლების ქალაქი არის, ხო, მიტოვებული, მაგრამ კიდო იღებენ ოქროსო, მაგრამ იმდენი რაოდენობით არა, მაგრამ სანამ ამ მივიდოდი ჩვენ კიდო მიტოვებული სოფლები დავიარეთ და ეხლა მახსოვს იმ ჩემპიონსერებიდან და აი ანდოს ახლა დროც არის ხოლმე გაჩერებით ფეხი რომ გავშალოთ, მე საინტერესოა აი მიტოვებულ სოფელში ცოტა ერთი 10-15 წუთი გავისეირნოთ და რა აზრები მოგივა იქ. ადგილებში რომ დადიხარ, გინდა არ გინდა ისტორიას მაინც ამოტივტირდება ისტორიის ამბები. არა, ამერიკა ევროპიდან მოდიოდა ხალხი, ხო, 500 წლის წინ და სანაპიროებზე და იმეებზე იწევდნენ ახალ ცხოვრებას. აა უკვე სიღმეებში რომ მოდიოდნენ, ეს უკვე ბოლო საუკუნეებში, მე-19 საუკუნეში აი ადამიანს ხო კარგი ცხოვრება უნდა და მოდის, ნუ ძირთადა მოდიოდნენ ოქროს მაძიებლები და მე ზოგი თუ იპოვიდა ოქროს რაღაცას, მე აქ მოდიოდა, აქ სახდებოდა, მაგრამ აი მაგათ ბრუში ჩამახედა რა ეს ადგილებში როგორ ჩებოდნენ საცხოვრებლად. ფაქტია რომ
წლების განმავლობაში მოდიოდა ხალხი და რაღაცას აკეთებდა. რა წარმოიდგინეთ, ახლა მოდიხარ და გადაწყვიტა რომ და დარჩე და დაიწყო შენი ცხოვრება. ну, вигаца რო დაიწყებს, მე მაშვილი ან მეგობარი ან რაღაცა მოყავს და ის მე აგზელებს ცხოვრებას. მაგრამ მე უკვე ზოგიერთი იცხოვროს, მაგრამ მე გარკვეული მიზეზების გამო მაინც ტოვებს და მიდის. აი ეს ფიქრები ალბათ უფრო ადგილი იქნება რომ მივარდი მაგილას მიტოვებულ სოფლებში და ალბათ შევიცნოთ, აბა რა ფიქრები აწუხებდათ იმ ხასვეც. ცხოვრობდა და მე ტოვებდა და ასე შემდეგ. აი თმაც გამოჩდა, აი თვის ბოლოს არის სამხედრო ნაწილები. ერთ წუთით სწორად მივდივართ. აი ცოტა ეჭვმება, მარცხნ უნდა გადავუხედო თუ მარჯვნივ, აი ნახავთ, მაგრამ გონი იმ ბუნკერებსაც გადავალებ თვალს. ა ბუნკერებამდე უფრო ის მაინტერესებს ძველი მიგდებული სოფლები. ის სახელწოდება Walker Lake. აი რუკაზე რო შეხედოთ არის განვითარებული, რა თქმა უნდა, ადამიანებს დაესვენოთ რა რაღაცა, მაგრამ რა დაესვენება დიდი ქალაქიდან 200 მილია აქამდე და ახლა ვინ წამოვა ამ სიცხეში თემაში. თუმცა ახლა სიცხე პირიქით სიცხეში უფრო არ წამოხვიდე. აი თობა. აი ეს ვერ განვითარდა ესე კომერციულ თვალსაზრისით. და შორის ამერიკელებს არ ახასიათებს ამ რაღაცეები და როგორ ახლა კომერციულ თვალსაზრისით რაღაც არ გააკეთეს, გამორიცხულია. ახლა წავიკითხე Walker Lake Beach სანაპირო არის. ან ადრეს მახსოვს რაღაც სანაპირო იყო პატარა ასეთი ვაგონჩიკი მანქანები ტებიან იქა და თომა მაინც შაბათ-კვირას მოდიან. აი აგერ წარწერია Tamarack Beach. ო რა რაღაცა პირობები იქნება, იმიტომ ვარიანტი არა ეხა ამერიკელმა რომელიც კომერციულად ფიქრობ ყველაფერი რაღაცა გააი, ყველაფერი რაღაცა გააკეთოს. ეს მანქანა საერთოდ გამოშვა. ვარიანტი არ არის რომ არ გამოიყენებინათ ეს საშუალება. წყალი მაინც აღარ სილამაზეს იძლევა რა, რაღაცა თქო ენერგია მოდის. სილამაზის სიცოცხლის Walker Lake. ები არიან ბლომათო და თვილად იყავითო და რა მე ვიხედავ ჯიხებს. ანუ სიცხეში ამონ და ჯიხებს. ანუ რა ჩამენ. აუ სპორტსმენს ბიჩი, აა სპორტსმენების ბიჩი. ახალ თალბათ სანაპიროს სადაც სპორტსმენები დაკავებულები არიან. უჰ, სპორტი რა კარია. სპორტსმენს ბიჩი. ო, რამდენი მანქანა მოდის. აი არის ვონ ანქანებით განამა, ესე დიდი რაოდენობის ხალხი არ არის. პატარა. გადასახლებია, აი არა, უღელი გაკეთებული. ახლა ვარიანტი არა, მეც არ გამიგვიდა ამერიკელმა ეს არ გამოიყენოს. და დღეს ადგია სამშაბათია თორე. შაბათკვირას უფრო მეტი ხალხი იქნება. ავიტო ქვები ჩვიო, საფათ მომიტი ხართო ეთყო ამთებიდან ჩამოდეს. პატარა კარზე ან რაღაცაზე ქვები ვარდება. ო, ეგა შორს ხედავ სამხედრო ბაზებს, ე, კი, იქ არის სამხედრო ბაზა. დებული ნამდვილად არ არის.
ახლა ერთობა აქეთ მაინც ეს სამხედრო ნაწილები რომ მოდის, მაინც ასე თუ ისე ფაქტიური ადგილია, მაგრამ ჩვენ ერთობა სამხედრო ნაწილებს გავივლით და მე ვნახავთ იმ იმდებო შენებს. ეს გასართობი რაღაცები, ეს გასაკირებელი რა, ერთობა ის მაინც სეზონურია, მაგრამ ხა ზაფხულია და უბრალოდ სამშაბათია და ერთობა ხალხი არა, მაგრამ შაბათკვირას მოდიან ხალხი და ცოტა გამოცოცხლება აქვთ ერთობა. ისეთი მისაზიდი რა იო ქსიამონის ეს ახლები ძალაა, ბუტკა სახლებია, ვაგონჩიკის სახლებია. მაგრამ ითია ეს ხალხი დაკავებული. არა, რა თქმა უნდა, სამხედრო ნაწილის შემსახურებია. ეს კითხვა ცოტა უაზრო ისო. უადგილო იყო, მაგრამ ითია და ვიტყვი სამხედრო ნაწილები და ეს მუშაობს ხალხი რაღაცა და არ ცხოვრობენ თავისებურად. გადასახადი ცოტა ეკნება, მაგრამ მიზერული და ბევრს უჩევნია აქ თქვა ასეთ სახლებში ცხოვრება. რას ფიქრობ მეგობრებო, რატო არ არის ეს ადგილი განვითარებული? ჩემი აზრით, იყო ცოტა დასასვენებელი ადგილები, მაგრამ ძალიან ისეთი არა იყო ეს ვაგონჩიკის სახლები განვითარებით, მაგრამ მე რას ფიქრობ, იცი რატო არ განვითარდა? იმიტომ რომ ეს სამხედრო ნაწილი არის ძალიან დიდი, ბევრი და მაგათმა აუკცალეს განვითარება, თორემ ახლა დამშვენიერი თვა არის, რავი, რა ცუდი ხარ არა, ამაში არაფერი. ორა მე მასე ფიქრობ რა, ახლა რო გავარდ გავივით და ნახოთ ამხელა სამხედრო ბაზები, აეროპორტები და თვითონების შესანახი და დავითავოთ ბუნკერებიც. Ну ეთქვა სამხედრო დანიშნულების გამო სამხედრო ხელმძღვანელობამ აუძალეს ა განვითარების ამბავი. ახეთობა აქედან მე ხედავდა მთელი ანგარებია, მთელი казарმა, казарმას არ ამგონია უფრო, ну, არ ვიცი რა, казарმა დიდი შენობებია, казарმული სტილის, მე უფრო ანგარებს ვიტყვი. რა სინახავენ იქ რა არის ღმერთმაიც, ახე მთელი გავცილებულია თეთრ სივრცეში. რა ცივი ომი რო იყოს, ცივი ომის პერიოდი, ალბათ აქ მე ვერ მოხდებოდი 100 წელი, მაგრამ ისე თავისუფლად გამოდიხარ რა. არავინ არ გაჩერებს და საბუთებს არ გთხოვს. ახლოს აჩანო რამდენი შენობა სამხედრო დანიშნულების. აა პანჯების გარეში ალბათ ტექნიკას ინახავენ რაღაცას. და აა ეს სულ გაფოლებაზე თემთამდე თემდე აი სულ ასე შენობებია. აშკარად რაღაცას ინახავენ. აი ეხლა ასე ინახავენ. მოდივართ, რა წერია? US Army Depot Main Gate Number 1. აქეთ უკვე ალბათ ეს უკვე ადმინისტრაცია და შენობები ალბათ სადაც მუშაობ. იქ ოფისებია, ასე ვთქვათ, სამხედრო იმაზე რა დანიშნულება და აქ ახლა აშკარად შესანახი ისინია. სასაწყობო მეურნეობა აქ, იქით. ტელი ამბებია. ამერიკულ ჯარში რომ იმსახურებ, მე ფაქტურად ყველგან გზახსნილი გაკ. ანუ ახალგაზრდები, ვინც ახალგაზრდებია, უნდა 1 წელი, 2 წელი რომ ჯარში იყოს, ამერიკულ ჯარში. ინსტიტუტის სწავლება, რა ვიცი, ყველაფერი largest army depot. აუ, ყველაზე დიდი ჯარიო ამერიკის წეზე. ვისაც თქვა მომავალი უნდა ამერიკაში გაიკეთოს, აუცილებლად ამერიკულ ჯარში უნდა იმსახუროს. მე ინსტიტუტი უფასო შეღავათები და მთელი ამბებია. ყველაფერი სამხედრო იმით არის დამუხტული რა, ასე რომ ვიტყვი. გარემ. და პერიოდში სახლობდა ჯარებში და საერთოდ კავში გახსოვთ ხო, ვაინი კარადოკები რო იყო, ცოლები, შვილები რო ყავდათ ხო, აი ესეთი მომენტია ახლა.
შვილებიც და ცოლებიც ათქონა სკოლა და ცოლებიც ადამიანად მუშაობენ აქ. ეხლა აქ შეგვიძლია შე აქ დაუდივართ, მაგრამ მე იქ უკვე ვიცი რომ დაკეტილია ძა და იქ არის. Marginal fake it over. No, it's again, as again, Azalovia was also given a period of it to Keshes, but I showed you. Channel got where the counter contract. წერა ყველაზე დიდი სამხედრო ნაწილი. ალბათ იქით არის ჩვენ ახლა ვინ გაგვაგებინებს. Parebit unda viaro. Ez ar vitsodi adre ar shemishnevia. Chavto tsvara zaba. Da ai nakhet megobrebo, ekhla me shovidam khedav, ai bunkerebi, akhvrat mitsashe chapkhuni bunkerebia, es uqe dokumenturi filmi da vits. სამხედრო დანიშნულებითაც არის, მაგრამ უმეტესი მაინც ბუნკერებია ატომური ან რთული იარაღის აფეთქების შემთხვევაში ადამიანებმა სად უნდა შეაფარონ თავი. ნახეთ, აი ჩანს ხედავთ. მე დოკუმენტურ ფილმში იყო რა ისეთი მთელი პირობები, გამზარეულო ეს აშხაპე, ტელევიზორი, ყველაფერი და საჭვლის მარაგი მგონი როგორც ვთქვი 3 თუ 4 წლის კონსერვებისა და იმის სახით. ამდე ვიკარები შეხედეთ. მარჯვნი. აი მარცხნიდანაც არ ცოტა ახლოს მივათ უფრო გამოჩდება. აი ეს ბუნკერები თარის სავსე. და აი კიდაც უყურებს, თუ რა იმთანდეს მთელი ბუნკერებია რა. გამოჩნდა ნახეთ, აი ეს ბუნკერები. მე დოკუმენტური ფილმი იყო, მე წეღანას თქვი რა. ერთი კაცი იყო, რომელიც ამას აკეთებდა ხიდის ძალიან დიდ ფულად. დიდარდა იმ ხალხს, ვისაც შესაძლებლობა აქვს, ხიდულობენ მასიურად. არა, მეორე კონსტრუქციის ემზადებიან თუ რისთვის ემზადებიან, მაგრამ მაგარი ბიზნესია და ძალიან მაგარი მოთხოვნა. ასე თქვა ბუნკერების ველი. ასე დავარქვა ჩვენებული. ალბათ რა ვიქამდე აი თებამდე რამდენია რამდენი ტიპ დოკუმენტურ ფილმში იყო ეხლა ის მასიური ხალხისთვის არ არის რა უფრო კერძო პირებისთვის არის ან
ზოგს ლიფტი არ და ჩადის 4-5 სათული თქვენ მოჩადეს რა. რადიაციას და იმას გაუწყვის. და არ ვიცი მე ეს ვირტული აფეთქების შემდეგ 1 წლის ან 3 წლის შემდეგ რო გამოვა რა დახდება თახ. როგორ უნდა გააგზავნოს ცხოვრება, მაგრამ ადამიანები ფრთხილობენ და წინასთან თათარიგს იჭერენ. შედარებით რო პატარებია, მაგრამ თითქოს სტანდარტულებია რა. იქით რაღაც ხანაერი ბუნკერია. უფრო მეორე ფული რო კონდეთ, იყიდით დიდ ბუნკერს. სიცოცხლის გადასარჩენად. და გავაგზირო ჩვენი გზა. სპეტაშოვის ისე სიცხე არ არის რა, 37 გრადუსია. მაინც. წავიდეთ ახლა. ეს ბუნკერები და ისინი ალბათ ბოლო 100 წლის განმავლობაშია გაკეთებული, მაგრამ ჩვენ ახლა ისეთ უფრო იმ მიგდებულ სოფელში მივიდეთ, რომელიც ეგზოტიკაა თავისებურად. თვალ გადამახვევინა ზა, ჩვენ კალიფორნიის კემიდან ნახოთ რა. ჩვენი მოგზაურობა საინტერესო რო იყოს, აუცილებლად უნდა ვინახულოთ ეს მიგდებული სოფლები.